Рагаца кархана, рагаца аклия фабрика, ру ахалгазрдеби даасакмун. Рос азгваргари тарцавиднин. Ахалгазрдули центреби. Арафери арсад ар ари. Чамкудария сицоцхл. Гоак дасалевис хлис проблема да сарцгавис хлис проблема. Чидагзебия цода газакетебели дарченили да. Танатели ара ушамс. Кайя бёрраве гакетта ахла. Культурис сахли икнеба да карги. Цвели шенобаа да эсе карги шенобаа ро кондес карги икнеба. Ара гасартоби центреби рави баба ману ахалгаза таобам. Самтарши магалитат ари исети ис периоди ро ан ар вар тагавебули физикурат мицат мокмедовит. Дарам има сети рамеебит да ара гокс гасартоби ра ахалгаза таобас. Ави унда иqos магалитат теннисис маги да бильярдис маги да ро самтарши рави гаерт. Адигеши жержеровит кулафери гакетебулия, мара ту киде рами гакетебат ла ту кетес. Инфраструктура рами руми шейлва киде гапортуди гакетес. Кулафери ნელა ეტაპობრივად კეთდება. მე მგონი ყველაფერი ჯერჯერობით მოწესრიგებული და ძალიან კარგია. გზები გაკეთდა, ყველაფერი გაკეთდა, ძალიან კმაყოფილი ვართ. კარგია ხალხი ყველა იყოს დასაქმებული აბსოლუტურად. ხალხი დასაქმება რომ ქართველი კაცი ქართულ მიწაზე იყოს და არსად არ გარბოდეს. ძირითადად ეს არის, რა თქმა უნდა, და ინფრასტრუქტურის განვითარება, რა თქმა უნდა. უფრო მეტი აი ახალგაზრდები როიყვნენ მაგალითად რაღაც სხვადასხვა ცენტრები თუ დაასაქონ ახალგაზრდები, იმიტომ რომ ახალგაზრდობა არის ჩვენი მომავალი, ხო? ეგრეა. ადიგენში იმდენი რამე გაკეთდა, რომ მე მგონი სამდურავი არავის არაფერი არ აქვს. ძალიან კმაყოფილი ვარ, ინფრასტრუქტურა კეთდება, გასუფთავდა ქუჩები, გზები გააკეთდა, ტროტუარები არ ფქონდა, სულ მანქანა არ დაგვეჯახოსო გვეშინოდა. ეს პარკი ასე კარგად გააკეთდა. წყალი გვინდა პირველ რიგში, სხვა არაფერი. სარწყავი არ ხები. წყალი უნდა იყოს პირველ რიგში. დასალევი წყალი. შედაგზები რო გაკეთდეს?